Процедурули омигрзелдеба парламентში მიმდინარე სასესიო კვირას ოპოზიცია კვლავ ეცდება საგამაძიებო კომისიის შექმნის საკითხი დააყენოს, ხოლო ქართული ოცნება პირობას დებს, რომ კეჭისყრაც ისევ არ დაუშვებს ოპოზიციის კანონპროექტებს ჩააგდებს. დღის წესრიგშია ორი საგამაძიებო კომისიის შექმნა, ერთი სასამართლო სისტემაში კორუფციული გარიგებების გამოაშკარავებას გულისხმობს, მეორე ეგრეთ წოდებული ქოლცენტრების საქმეზე ჭეშმარიტების დადგენას ისახავს მიზნად. Სასამართლოში კორუფციის გამოსაძიებლად კომისიის შექმნას ქართულმა ოცნებამ სამჯერ პროცედურული ხრი კებით შეუშალა ხელი, მართველი პარტიის დეპუტატები კეჭისყრებში გამიზნულად არ მონაწილეობენ, კანონპროექტის განსახილველად არ გადიან რეგისტრაციას. წამა თუ არა კონსტიტუციის წინააღმდეგ მიმდინარე კვირასაც ქართული ოცნება, ეს მომდევნო დღეებში გამოჩნდება, დღის წესრიგის დეტალები ბიუროს ხნომაზე 3 საათზე უნდა დაზუსტდეს. Დავარეგისტრირეთ იცით კონცენტრების საგამოძიებო კომისია, აქ უბრალოდ არ ვიცი ვის უნდა გადაეფარონ, კეზერაშულს გადაეფარებიან ალბათ, იმიტომ რომ დააფიქსირეს პოზიცია, რომ მათ ისინი ხმას არ მისცემენ თუ არ დააყენებენ კეჭისყრაზე ამ საკითხს. ვნახოთ ქართული ოცნება ამჯერად ვის და რა მიზეზით გადაეფარება, როდესაც უკვე კეჭისყრის პროცესის დროს ისევ ბოიკოტს გამოუცხადებს საკუთარ პარლამენტს და ყველა იმ კანონს, რომელიც ამ საკითხების გარდა დღის წესრიგში დგას. ხელისუფლების მფარველობის გარეშე არ იქნებოდა არც ერთი ესეთი ორგანიზებული დანაშაულის ქსელი საქართველოში. ძალიან სამწუხაროა და ამასაც მინდა ხაზი გაუსვა, რომ საქართველო გადაიქცა ტრანსნაციონალური დანაშაულის და ორგანიზებული დანაშაულის ჰაბად. დარწმუნებულია, რომ ქართული ოცნების შიში, რაც გულისხმობს იმას, რომ სასამართლოს კონტროლი მათ დაკარგონ და შესაბამისად დაკარგონ ძალაუფლება, კვლავ იქნება გამოყენებული მათ მიმართ სწორედ როგორც საბოტაჟი, როგორც პარალიზება პარლამენტის მუშაობის. სასამართლოსთან დაკავშირებით ეშინია ქართულ ოცნებას მურსიძის სიყვარულის გამო, კი არა, პოლიტიკურ დაკვეთების გამო, რომელიც სადაც ყობახიძე და ქართულ ოცნება აძლევს სასამართლოს, ამის გამომძაურების ეშინიათ და გასაგებია. მაგრამ თუ ქართული ოცნება მართალია კონცენტრებთან დაკავშირებით და არ არის ჩარეული, რატომ ეწინააღმდეგება მაშინ საგამოძიებო კომისიის შექმნას? ეს ხომ ძალიან კარგი მაგალითი იქნებოდა იმის, რომ ყველას დაენახა, რომ ოპოზიციის დამფინანსებლების უკან დგანან კონცენტრები, დგანს საერთაშორისო დანაშაული. რატომ გაურბიან? იმიტომ რომ აქ როგორც სასამართლოსთან დაკავშირებით კვალი მიდის ქართულ ოცნებამდე, ამ კონცენტრებთან დაკავშირებითაც კვალი მივა ქართულ ოცნების მაღალჩინოსნებამდე.